ეს ბოლო შკამიც ასე დავდგათ. всё, გავაკეთე. რომელი ხარ? ნიკა ვარ პაიჯაძე. ვინო? ნიკა პაიჯაძე. ნიკა? მე ვარ ე. საიყავი? საზღვარგარეთ კი ვედი. საიდ? აბა იმან რომ მოგპარა? რა? იმ კაცმა, შავმა, დემონმა. რა მომპარა? შენ რომ მოხმარა? შენ ეს ცოტა შუ შენ ხო წაგიყვანა მაგან? არა, შენ ცოტა ტელევიზორი დაბრუნე. მე არ მოვიდა. ხო, ჩემ. წამო მეორე სართული განახო. ვაიმე. ე? ვაიმე. ეს არის ანანოსმალი და. მე აქ ვიძინე. არ მინდა. ეს არის ანანოსმალი და. ხო შენი. მე კუხნია ეს არის ნინისმალი და. მოდი აქ. აქ შავი უნდა გაგეკეთებინა მაგ. ნინი შავი მითხრა, მაგრამ შავი არ იყო. შავი ძვირი იყო. მომიდე. წამო. ამ მაცივრის პროდუქტები უნდა ვიყიდოთ ეხა. მე ხორცები მაქვს მარტო, მაგრამ ფულიც აღარ მაქვს ესე იგი. ფული არ გაქვს. წამო ვიმუშაოთ სადმე. კაი. წამო. კაი, ეხა ბიჭო, ეხა დავიძინოთ დღეს უკვე გვიანია. და ხვალ ავდგეთ და ვიმუშაოთ რა სადმე. ჩემი ის და რაღაცები ვიყიდოთ. კაი, აბა დავაი. ა? შენ კარგად ხარ? რატომღაც არა. გეტყობა. ჩემი ნივთები სად გაქვს რა? რა შენი ნივთები? ოთახში მქონდა, შენახული ჩესტი მქონდა აქან. რა სად? ამ ადგილზე მედგა ჩესტი. არ გედგა ძმა. აგერ ხავა მოგიტანე. ხავაჩქები მომ. და ეს რატომ გაქვს არ ვიცი, ეს გედგა კალიასკა მაგ ადგილას. მაგ ჩემი არ არის. აბა? მათე ტუალეტში შევალ. ხელპირი დავიბანოთ. всё. ხელპირი მაინც დაიბანე რას ჯვამ? დით? არა ბიძია, შენ ფეხსაცმელიც რო არ გაცვია რაია? არ მაქვს ნივთები აქ დავტოვე ყველაფერი. არაფერი არ იყო აქ. არა. წამო ეხა ვიმუშაოთ. არმორი მერე უნდა ვიყიდო ფულს რო ვიშოვე. წამო ეხა ვიმუშაოთ. სად ვიმუშაოთ ეხა? ჰა? მე ფერმაში ნიკა. ვიმუშავებ რა. ნიკა, აქ რა მხარაკლია? ე! ჩემი სილამაზე სად არის? აქ რა მხარაკლია? სად იღე? არსა. რატო დაშალე? არ დამიშლია. სად ივიდა მაშინ? ხო დაიწვა და გავყიდე ყველაფერი. აუ იო. და ფული არ მომცეს. სულ არ მახსოვს. დამსკამეს. რა შვები? მე აქ ვმუშაობ. აუ ო. ყველაფერმა იმას ვქნათ. ხო და მიუტან მერს და მერე მოგვცეს ფულს. ანუ მე მივილიჯერს. მე მიხეთე. არ დათესო უკან. მე ვთესავ. არ დათესო ბიჭო. რა? მე უნდა უფრო ბევრ ფულს მოგვცემს. კაი, არა რა. თესო ვილიჯერებს იმისა ევალება. ვასას. ხო იცი ვასა? კი. ე მაგას ევალება. ჩვენ აქ ე მაგას დათესლებს არ. მოსახლეობა ვართ. ა? პროფესიონალური მოსახლეობა. წამო, ახლა იქითები და всё, ის ორი. შენი მარჯვენა იყო, ჩემი მარცხენა. შენ გაიმარჯვე და მე დავმარცხე. არაფერი გითხრა. ე მილიჯერო დათესლე ხა. დათესლე. დათესლე მილიჯერო. всё, მე მოვხარ. ა, ამას უნდა ჩავუბაროთ მგონი. ფული? ეს მოგვცე? ო, მადლობა. გამარჯობა ვილიჯერო. ბოდიში. მიდი მეც ვიზამ. მა? ჩემი შვილი ჯეში. მე აბა ეს არა, ამან მარტო იგი მომყიდა. სტაფი რომ მეტი არ მაქვს. წამო კიდევ მოვუძებნოთ რამე ვილიჯერი. რა შვები? ვყიდე ყველაფერს. სტაფილო, აბა შენ რას მეტყვი? ო, ქაია. სამი ზუმრუთი მაქვს. სამი ათლარიანი მომცა ნიკა. მე ოთხი. ეს არ გაქვს? ეს. აუ არა. მაგ ნეზარშია. რა? ნეზარში არის რა. არა ბიჭო. აა ისა მაგი რა ქვია? არ ვიცი რა. ბროკოლი. ისა ბროკოლი. ბიჭო, სუფში რო ჭარხალი. ო, ჭარახალი. ჭარახალი. წავა მაღაზიაში. წამო. ბრონ შევიძე. 30 ლარი მაქვს მე მარტო. მე 40. რამე პროდუქტი ვიყიდოთ. ხო იცი ბიჭო, ონლაინ მაღაზია გახდა, ფული და დატოვო. მაგრამ ვერ მოიპარავ, კამერა გიყურებს. გარში ვერ შევედი. გარში ვერ შევედი და მე გასუფთი უკვე შენ. მოდი აგერ მე ბრონზს ვიყიდი. მოდი მე საჩმელს მე ვიყიდი. მიმჩირდება ძალიან. ესე იგი, ერთი სტაკი არის ზუსტად 30 ლარი. ვიყიდო თუ რა ვქნა? ვიყიდე. რა ვქნა? სო მე იმას ვიყიდი სამ. სო ვიყიდე. ერთი პლუს მრჩება. აი ერთი რამის ყიდვა შემიძლია კიდე. დამრჩა ერთზე. ხო. მიდი იყიდე. მოდი სათევზაო იმას ვიყიდი ერთს. და მერე ვითევზავ და ფულს გავაკეთებ. ხო, აქ ჩავაბარებ, აქ ჩავაბარებ. ვითევზავ და ჩავაბაროთ. ვიცი ერთ ქარხანაა მაგარი. აგერ ორ ცალს ვიყიდი ამას. წამო. თუ გინდა ის იყიდე არბალეტი. ჩავდო განე. ხო, ჩესტში ჩადები. უი, ჩემ ფული იქ ჩავდები. ჩავდე. всё, მეგა 7 70 ლარი დავტოვეთ. 70 ლარიანი მოგვცა. გაწვიმდა. ბიჭო, აქ ვაბარებ, მე ხანდახან ვილიჯერს და კაი ფულს მაძლევს. უი, ანკესი მქონდა. რატო ვიყიდე? სულ ყიდი. всё, ჩავაბარე და ხვალ უნდა მომცეს ეს ფული. წავალ მე ვითევზავ, მოგცემ შენს იმას. მე წავედი აბა, კაი. აუ, როდის გადაიღებს? ჰა? გადაიღო. კაი, აბა მოდი ვითევზავოთ და მერე გავხიდოთ თევზი. ბიჭო, რამე ხო არ ბიჭო, ნიკა, იქ ვილიჯერები ამბობენ ის მაღაზია ძალიან ძვირიაო და თევზი და ასეთი მაღაზია ხო არ გაგვაქვს ნაღო პატარა. კი. ფუტკასავე. და თევზები გავყიდოთ. არა, პრობლემა. მე ვინმე დავიქირაოთ ადამიანი. თევზები რო იმას ერთ თევზს დავიჭირე მგონი მე. მეც ერთი მაგ, მაგრამ მეტი აღარ მოდის. ჩემთან მოდის ერთი რომ. რამდენი გაქვს შენ? ერთი. ერთი? გადაგასწარი ორი მაქვს. შენთან მიდის. მე მოვიდი შენ. კაი, აბა ხალხო, დავიჭერთ ერთ კაი თევზს და დაგიბრუნდებით. რამდენი გაქვს ნიკა შენ? თევზს გეგექცა. 13 სტაკი მაქვს. 13? მე მარტო ორი სტაკი და 10 ცალი ის ყველაზე ხშირი თევზი, ყველაზე იშვიათი თევზი 36 ცალი და ერთი სტაკი და 39 ხშირი ცალი. მაქვს 1 2 3 4 5 სტაკი. მე და იშვიათი მაქვს სამი სტაკი. კაი, მოდი გავხსნათ მაღაზია, მოდი გავხსნათ მაღაზია. მოდი ამ იშვიათ თევზს გავუცვლი რამეში. კაცს. აა ამ სახლში მაგალითად. ვაშა შენ რა ქნა იცი? ამ ეს თევზი ხო გიყვარს ძალიან? კი, ვგიჟდები ამაზე, ამას სახლსაც გაგიცვლი. უი. რატო რამდენი გაქვს? 36 ცალში გამიცვლი სახლს? ან ვიქირაებ მაინც. კი, ვაფშე მოგცემ თუ გინდა. აუ ვაშა, აა ე. ვაშა. კარგად. ეს წევიდა. გავაკეთე მაღაზია? ამ ნაჯახი არა მაქვს. წაი ეხლა დავიძინებ მე და შენ გააკეთე მიდი. ხეები რამდენია გეიხედ და მოჩეხე და გააკეთე. ოი ხარ ხო? ვიჯერო. პატარა გადი. რა თქვი ნიკა? პატარა რო გავადიდო შესაძლებელია? არა, ბიჭო, არ გინდა. ჩვენ ძალიან დიდ მაღაზიას ხო არ ვაშენებთ ჩვეულებრივ. პატარა ბუდკას ვაკეთებთ ნიკა. მაიტა ნაჯახი და კი? მაიტა ნაჯახი თქო. ნიკა არ გაადიდო. არ გაადიდო. ხო ადგილი იყოს იმის არა. სეივრის. სეივრი იქნება. დადგე აქ ქვა. ქვა. ქვა! ო! წეიღო ტვინი. მადლობა ღმერთს. აქითა მხრიდან არა, აქითა მხრიდან, იქითა მხრიდან შესასვლელი გავაკეთოთ. აქითა მხრიდან გავაკეთოთ თვითონ მაღაზია. კარი მაქვს აგერ. კარიმ ბენზემა. თევზიები, თევზიები. ესე ხო? ესე. ხო. ეს. დაგჭობა. კაი. გაწიდი. კაი გაყიდვები. გავაკიცე. ეხლა რა გავაკეთოთ? აქ სტეკლო თუ რა? არა, სტეკლო არ გვინდა. ასე უნდა იყოს ეს. იქით ჩესტებს დავდოთ. არა ბიჭო, აქითა და აქითა მხარეს გააკეთე სტეკლოები, რას გავს? აქითა და აქითა მხარეს. კაი, რაში ვიპოვ მიდი, მიდი. მოიცე ცოტა აქ შეიხმარე. ახლა იმას დავდებ მე. გაცედი. გაცედი. ჩესტები დავდოთ აგერ. მაგას მინდა. მაგრამ მეორე სართულზე ხო გვინდა? კიბე გააკეთე, კიბე, კიბე, ნიკა. ისერი ისერი სერიორუმ. კიბე? კიბე გვინდა. კიბე. კიბე გვინდა. ეხლა არის ნიკა 12 წუთი 15 წუთი. მალე. გააკეთე რაღაც სკივრები ახლა. იმ სკივრებს გავაკეთებ, რა ქვია, სადაც წინა ხანი თუ რაღაცებს. აი რა? ო, კაი, კი ბატონო. ბაზარი არა. ბაზარი ნეტო. აქ ჩავდოთ ის ნიკა იშვიათ თევზები. ისა ხშირი თევზები პირველში. აი უყურე ნიკა. აი ამ გენში ჩავდოთ აი ამ სამში ზედებში. ამ სამში ჩავდოთ იშვიათ. ისა ხშირი. აქ ჩავდოთ ჩვეულებრივი ამ სამში. უყურე? ნიკა, შეხედე. ამ სამში ხშირი, ამ სამში ჩვეულებრივი ნარინჯისფერზე ვამბობ და ამ სამში იშვიათები, გეგე? ხო. აქ გვინდა ერთი სკივრი, ნიკა. იმისთვის. თევზების გარდა კიდე ხორცეულები ხო არ გაგვიყიდა, ნიკა? აუ ხორცი ბევრი მაქვს. გადავალავ. მაღაზინი დავაძარო ხო? მაღაზინ, თევზების მაღაზინი. თევზეულობა. აქანა იქნება ფულის და რაღაცების ნიკა, ისტედი თევზეულობა. თევზეულობა. არა, თევზეულობის მაღაზია. მაღაზინი. მაღახია დავწერე. მაღაზია. კაი. თევზეულობის მაღაზია. ეს რა ქენი? ეს საღამოს. კაი, ეგ ფული ჩავდო. ეხლა დადაივშე ორი კრესლო. კრესლა? კრესლა. როგორ კრესლა სახლში მაგ? ჩვეულებრივი კრესლა. სახლში რა გვაქვს? კრესლა, ე. კრესლა, ე. ისტედი ხუთი ფერის შავი, თეთრი, რომელი? ნარინჯისფერი. არა, არა. ესეთები გააკეთე. კაი, ეს ორი ცალი გააკეთე. ერთს აქ დავდგა. ეცი? ერთი სად მეორე აქა? არა ბიჭო, არა. შეჯდები, დაჯდები ჩვეულებრივად. ეს ლამაზად. არა, არა ბიჭო, რა ვქნათ, იცი? ერთი მოიტანს თევზს და ერთი გაყიდის ვაფშე, მაგარი. აა, ესე. ხო არის კაი? კი. რა თქვი ნიკა? და გარეთ ტუალეტი. რა ტუალეტი ბიჭო? არა. არა. სახლში მინდა არა. აქ ლუქი ან რამე გააკეთე. სად? აქა. კაი, გავაკეთე. ჩადები აქა? ისი რა ვქნათ? აქ რატო არ გიდევს? ზევითებში არ ქონდა მაგდანი. არა, კაი, კი ბატონო, მერე შევავსოთ. მე რომ მოვიტან ტავარს. ხო. ერთ კვირაში ჩამოქ მოიწერე მე უკვე. თევზები. თევზი გამოიწერე თემუდან. ხელოვნური. ხელოვნური თევზები არიან. ეხლა რუპორში ვიტყვი, გეგე? იმას რო ეხლა რუპორში ვიტყვი მეთქი. რას ისმი? რუპორში. რუპორში რა? ხმამაღლა ვლაპარაკობს. რომ მაღაზია გეიხსნა, გეგე? აა, მაგას გიძახი, მე ვერ მივხვდი ფული რა. შენ ლენჩი ხარ და რაფერ უნდა მიხვდი. შენ რუპორი არ მაქვს. ნიკა რუპორი არ მაქვს რა გავაკეთო? რესტედი. რაიო? ვილიჯერო, ვილიჯერო. თევზების მაღაზია გეიხსნა ეგერ ბოლოში. ვილიჯერო, თევზების მაღაზია გაიხსნა თევზების მაღაზია ბოლოში. მობრძანდით. ბოლოში. მობრძანდით. მაგლურად იძახის. ნიკა აქ რა გააკეთო იცი? ასე ნიკა, პატარა ღობესავით გეგე? რო არ იმასქნენ ვილიჯერებმა. რო არ იჯიკავენ. სად? გააგე რა, აქა. პატარა ღობესავით გააკეთე. და აქ შემოსასვლელია. მანდ არა ბიჭო, თვალბასი არა. ასე. გაჩე? და აქ შესასვლელი რო არ. ეს გარდენ. ასე წავლენ, გაკეთებით წავლენ. და აქ წავლენ. აქაც. აქაც გააკეთე. ისტედი ბოლო დონის სათევზაო მაღაზია. ბოლო დონა. ბოლო დონა. წითელი ნოხი. მოდი აქ ბიჭო გააკეთე. სუპერსელია. გააკეთე. ღობე? ხო, ღობე არა ბიჭო, ღობე არა. შემოსასვლელი. შემოსასვლელი ღობე? ხო. ისტედი ემას. ოჯახ. მიზანს არ ვთქვი. ასე, რიგში ხო იქნებიან? ასე ჩემი რიგი მოვა, ვეტხვი და მერე გავალ. და ასე უღურე, გევლიან ცავლენ უკან. მე დავკეტე ამან გამიღო. всё, მდებარეობთ აბა ვილიჯერებს. სუპერ სესილი. რა თქვი? სეილი არა, სუპერ სესილი. აბა ვის ქვია სესილი? სუპერები ხართ. ჩემი მეგობარი. სესილი. სუპერ სესილი. სუპერ სესილი. კაი, ჰე მიდი. შემოვდით აბა, მდებარეობთ ვილიჯერებს. ხო, აღა ვილიჯერი. გამარჯობა, ვასა, რა გინდა? თევზები ხო იყიდება თქვენთან? კი, იყიდება. არა, ჯოხი. რა გინდა? წითელი თევზი მინდა ორი ცალი. ორი ცალი წითელი თევზი უნდა. ეხლავე იქნება ვილიჯერო. ე ბიჭო! მალე. მათა. ორი ცალი წითელი თევზი მოვიტან. მოიტანდა აბა. ეხლავე იქნება. მომენტ. ფული მისცე შენ. ქჩ ქჩ. იმ კალეტკას არ გამოვხებ. დისტანციურად იღება. აი ვილიჯერო. აი კიდევ წამომიკრა. ხალხმა ხელი. აი კიდევ წამოგიქრა ხალხმა ხელი. ხო ხედავ ვილიჯერო. ეიღე. ო, მადლობა ვილიჯერო, 12 ცალი. კაი აბა, კარგად. ნახვამდის. ბიჭო, რამდენი ფული გვაქვს? მეც ხუთი სტაკი, მე ოთხი სტაკი მაქვს, ხუთი. მე უფრო მეტიც მა. იმენა რა ამბავია. მე ჩუქნინე. ჩუქნინე. მიტანაში. ღე მიქონდა. დაგვრჩა რამე? კი, კაცო, ბევრი დაგვრჩა. ბევრი, კაი. კაი, აბა დავქეთ მაღაზია. წევეთ აბა. ლუქი დავადოთ. ასე უნდა დავადოთ. წე, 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 წე. უხ, ხალხნო რა კაი ბიზნესი ყოფილა თევზის წამომიკრა მაღაზია. ხელი. აი კიდო წამომიკრა ხალხმა ხელი. გზაი არ გვაქვს, კვალი არ გვაქვს. და კიდო წამომიკრა ხალხმა ხელი. ემიგრანტები სულ ჩემები არიან ხალხო. კაი, აბა კარგად ნიკო. კარგად. აა, თენდება ხო? კი, თენდება. ნიკა! შუ კიდიშა? ნიკა! გეიხვიძე! თენდება, წამოვართ ბიჭო, გასაღებია მაღაზია. კარგად, გედე. ისტედი. აბა იწყება სესილი. სუპერ სესილი. ეს რა, ნიკა? ბიჭო, კეთე რო არ შესულიყო. ვერ მიფიქრებ რა ბიჭი მე გინდა მეტი. დავაი, წევედით. წევედით და გასედვები. დაიწყო სესილი. კაი, აბა ხალხო, ყველას კარგად. დღეს თქვენთან იყო ალექსი და ნიკა. რა თქმა უნდა, კაცო. აბა ყველას კარგად მეგობრებო, ასე ერთ-ორ დღეში გამოვა შემდეგ ფართი. აბა წევიდა ჩვენი სესილი. სუპერ სესილი. ყველას კარგად მეგობრებო, დღეს თქვენთან იყო ალექსი, ნიკა, გამოიწერეთ არხი, დალაიქეთ ვიდეო. აბა ყველას კარგად. ზეგამდე. ზეგამდე.